Spakov, დაგიბრუნდებით. Tamta Mikheladze არის ჩოხატაურში და ჩვენ გვაქვს მასთან გასაუბრების საშუალება, ორგანიზაცია EMC-ის წარმომადგენელი, რომელიც დიდი ხანია ამ საკითხებს შეისწავლის. Tamta, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერთვებით. Ძალიან გვაინტერესებს პირველ რიგში რა ვითარება არის ადგილზე. Თქვენ ესაუბრებით ორივე თემის წარმომადგენლებს, ალბათ ჩვენ გუშინ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მოვისმინეთ, რომ თითქოს საკითხი მოგვარებული იყო, თუმცა დღეს ვხედავთ, რომ ვითარება ასე მარტივად არ არის. Თქვენ რას გვეტყოდით? Მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მომეცით ჩართვის შესაძლებლობა. Პირველ რიგში, ალბათ უნდა ითქვას დღევანდელი რეალობის შესახებ. Გუშინ გარკვეულწილად არსებობდა განცდა, რომ პრობლემა ამოიწურებოდა. Თუმცა ადგილობრივი თემი, ადგილობრივი მუსლიმი თემი დღეს ჩვენთან უთითებს, რომ შეხვედრაზე წარმომადგენლობის არჩევა არ მოხდა თემის მხრიდან დემოკრატიულად და სამართლიანად და შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ მათ ადგილობრივი მართლმადიდებლებისგან კვლავ პრობლემური განცხადებები და პოზიციები მოისმინეს. Მე დღეს ვუსმენდი არაერთ ახალგაზრდას მხცოვანს და თითოეული მათგანი სიტყვებში ჩანს დაგროვებული გარიყულობის, გაუცხოების განცდა. თითოეული მათგანი საუბრობს იმაზე, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვითმენთ მდგომარეობას, როცა გვეუბნებიან, რომ ჩვენ სათანადო მოქალაქეები არა ვართ და ისლამოფობიურ ან სხვა ტიპის სიძულვილზე დაფუძნებულ წარმოდგენებს იყენებენ ჩვენს მიმართ და ამას ვერ პასუხობს ვერც განათლების სისტემა, ვერც პოლიტიკის რიტორიკა, ვერც ინსტიტუციური პოლიტიკა და ასე შემდეგ. Მე მგონია, რომ მუსლიმი თემი ძალიან გადაიღალა. ისინი ბოლო წლებშიც კი, მხოლოდ აი ეს რამდენიმე წელი რო შევაფასოთ, ხედავენ, რომ როგორც ქართველი მუსლიმები არიან შევიწროების საგანი სხვადასხვა რეგიონებში, მათ არაძლევენ ბათუმში მეჩეთის მშენებლობას და არაფერი არ ქმნის პოლიტიკურ ოპტიმიზმს, რომ ეს რეალობა შეიძლება შეიცვალოს. ამიტომაც დღეს, რასაც ისინი სახელმწიფოსგან ითხოვენ, ეს არის ფუნდამენტური ცვლილებები ინსტიტუციურ დონეზე, სოციალურ დონეზე, რომ არსებული გამრიყავი სოციალური და პოლიტიკური გარემო შეიცვალოს და მათმა შვილებმა მაინც ღირსეულ და სოლიდარულ გარემოში იცხოვრონ. Ჩვენ ხედავთ, რომ მოლაპარაკებების პროცესში ჩართულია ადგილობრივი გუბერნატორი და რატომღაც მხოლოდ პოლიციის სამსახურის უფროსები. Ჩვენ მოლაპარაკებების პროცესში ვერ ვხედავთ შედარებით მაღალი საზოგადოებრივი ნდობის და ლეგიტიმაციის მქონე პოლიტიკოსებს ან მთავრობის ადამიანის უფლებათა აქტორებს და ბუნებრივია, რომ ამ პირობებში პოლიციის სამსახურების უფროსების წინაშე მდგარი მუსლიმები არ ფიქრობენ, რომ მათი უკმაყოფილება პოლიტიკურად ხელისუფლებას ესმის. Tamta, ემოციური თვალსაზრისით რა ვითარება საინტერესოა და ამ წუთებში თქვენ თუ ხედავთ რისკებს, რომ ისევ შეიძლება ესკალირდეს ვითარება და კონკრეტულად რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს, რომ თავიდან ავირიდოთ ამ სიტუაციაში და რა საკვირველია პრევენციისთვისაც? Დიახ, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ჩვენ სამწუხაროდ ჯერ მხოლოდ მუსლიმ თემს შევხვდით ჩოხატაურში და ცოტახანში ავალს და ხვალაც ვიმუშავებთ სოფელში, სადაც ქრისტიან თემსაც შევხვდებით. Მე რა თქმა უნდა მჯერა, რომ მეზობელ ქრისტიანებში ასევე არიან პატიოსანი სოლიდარული ადამიანები, რომლებსაც სიძულვილის, სოციალური იერარქიზების დახარისხების ეს მიდგომები არ მოსწონთ და სინამდვილეში ამ პროცესს სამართლებრივი რეაგირებები მიღმა, რომელიც უსაფრთხო და მშვიდობიანი გარემოს შექმნას გულისხმობს და ცხადია პირველ რიგში მუსლიმებისთვის ლოცვის პირობების და გარანტიების შექმნას, ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია კონფლიქტის ამ ჭრილობის და გაუცხოების დაძლევა. ამისთვის სახელმწიფოს უნდა ქონდეს კონფლიქტის ტრანსფორმაციის გრძელვადიანი სტრატეგია და გეგმა, რომელიც აი ამ თემში მიკროდონეზე საგანმანათლებლო სოციალური კულტურული რესურსებით არევას და გარდაქმნას გულისხმობს. ჩვენ დღეს მუსლიმებმა გვითხრეს, რომ ამ პროცესში ასევე მონაწილეობენ სკოლის მასწავლებლები, რომლებიც ისლამოფობიურ, ქსენოფობიურ განცხადებებს აკეთებენ, ხო? აი ნამდვილად, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემები ძირეულია, ეს ბევრნაირად შეიძლება აღწეროთ ეთნორელიგიური ნაციონალიზმით, რომელსაც საპატრიარქო აკულტივირებს უკვე რამდენიმე წელია, უსაფრთხოების სამსახურების პრიმიტიური ლოგიკებით და კონტროლის ლოგიკებით, სახელმწიფოს უძლურებით
გადადგას თანასწორობაზე მიმართული ნაბიჯები და რეალური თანასწორობა უზრუნველყოს, ხო? მაგრამ ამავდროულად საბოლოოდ ამ სისტემებმა, პოლიტიკურმა თუ კლერიკალურმა სისტემებმა ჩვენი საზოგადოება დაამახინჯა და დააზიანა. მაშინ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ არა სოლიდარობის სახელით, არამედ სიძულვილის სახელით, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ არა იმ საერთო გამოწვევებზე, რომელიც სინამდვილეში ქრისტიან და მუსლიმ გლეხებს თანაბრად აქვთ, თითქმის თანაბრად აქვთ ამ სოფელში და ამის ნაცვლად ჩვენ ძალადობის და სიძულვილის გზას ვირჩევთ, ეს უბრალოდ რა არასწორია. ჩვენ ეს კითხვები უნდა დავსვათ და მე მართლა მოუწოდებ ჩვენს ქრისტიან, ამ შემთხვევაში ქრისტიან მართლმადიდებელ თანამოქალაქეებს დაფიქრდნენ, რამდენად სწორია, რამდენად სამართლიანი ან ჰუმანურია ის განწყობები თუ პოზიციები, რომელიც მათ დღეს აქვთ და ნამდვილად უნდა გავაცნობიეროთ, რომ დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ჩაგვრის სისტემა, ეს არის ეკონომიკური ჩაგვრის სისტემა, პოლიტიკური ჩაგვრის სისტემა, ძალიან მძიმე რეალობაში გვამყოფებს, გვაღარიბებს, ადამიანობას გვაცლის, რაღაც ავტონომიას გვიკარგავს და გაცილებით უფრო სერიოზული მტრები გვყავს ჩვენ როგორც ადამიანებს ამ ქვეყანაში და სწორედ ამ სისტემების გარდაქმნაზე უნდა მობილიზდეთ და რა ერთმანეთის საწინააღმდეგოდ. Თანთა საინტერესო არ არის კონკრეტული მოთხოვნა.